მოგესალმებით. მე მქვია მარიეტა. ვასწავლი ინფორმაციულ და საკომუნიკაციო ტექნოლოგიებს ქალაქ თბილისის 51 საჯარო სკოლაში. დღეს ჩვენ ვისწავლით, როგორ შევქმნათ ვებგვერდი HTML ენის საშუალებით. ინტერნეტში არსებული ნებისმიერი ინფორმაცია ინახება რომელიმე ვებ-სერვერზე ვებსაიტის სახით. ვებსაიტი შედგება ვებგვერდებისგან, რომელთა შექმნა და ერთმანეთთან დაკავშირება ხდება HTML ენის საშუალებით. HTML არ წარმოადგენს პროგრამირების ენას. მას ასე დავიწყოთ. პირველ რიგში გამოვიძახოთ პროგრამა Notepad-ი. ამისათვის სტარტიდან გამოვიძახოთ Notepad-ი. და შევიტანოთ HTML ენის პირველი ტეგი. ტეგი ეს არის HTML ენის ბრძანება. ამ ტექსს მოყვება ტეგი head, ანუ თავი. შემდეგ სათაურის ტეგი title. შევიტანოთ ასეთი სათაური. ჩემი პირველი ვებგვერდი. title ტეგი უნდა დავხუროთ, დახურვის ნიშანია დახრილი ხაზი. და რა თქმა უნდა დავხუროთ ტეგი head. სათაურის ნაწილი მზად არის. ეს სათაური, ჩემი პირველი ვებგვერდი, გამოჩნდება ბრაუზერში სათაურის ველში. შემდეგ იწყება ძირითადი ნაწილი, ანუ შინაარსი ვებგვერდის. ეს არის ტეგი body, ანუ ტანი. რადგან ნებისმიერ ვებგვერდს გააჩნია სათაური, შევიტანოთ სათაურის ტეგი h1. არსებობს პირველი დონის სათაური, მეორე დონის, მესამე დონის სათაური და ასე შემდეგ. გამოვიყენოთ heading 1, პირველი დონის სათაური. და შევიტანოთ შემდეგი ტექსტი, მე-6 კლასის მოსწავლის ვებგვერდი. მოსწავლის ვებგვერდი. სათაურის ტეგი უნდა დავხუროთ h1. ასევე დაგჭირდება აბზაცი, აბზაცის ტეგია p. შევიტანოთ ასეთი წინადადება. ეს ჩემი პირველი ვებგვერდია. აბზაცი შეტანის შემდეგ, ამ შემთხვევაში აბზაცი ერთი წინადადებისგან შედგება. დავხუროთ ტეგი p. და ჩავსვათ კიდევ ერთი აბზაცი. კიდევ ერთი p ტეგი. მე ვსწავლობ ქალაქ თბილისის. ორმოცდამეათე საჯარო სკოლაში. მეორე აბზაცით დავხუროთ. დახრილი ხაზი და პეტეგი. ამ ეტაპზე ჩვენი ვებგვერდი შედგება სათაურისგან, ორი აბზაცისგან. იმისათვის, რომ დავასრულოთ კოდთან მუშაობა, ჩავსვათ დახურვის ტეგი body და რა თქმა უნდა დავხუროთ ტეგი html. როგორც ხედავთ, ეს ტეგი იხურება სულ ბოლოს. მოდით შევინახოთ ეს კოდი და დავათვალიეროთ ბრაუზერში. file save ბრძანება უნდა ავირჩიოთ. დესკტოპზე შექმნილია საქაღალდე, უკვე გვაქვს შექმნილი სახელად html. ამ საქაღალდეში შევინახოთ, მივანიჭოთ სახელი mypage. აუცილებლად ჩავსვათ წერტილი და მივანიჭოთ html გაფართოება. შესაძლებელია კოდირების სისტემა იმისათვის, რომ ბრაუზერში კოდში შეტანილი ტექსტი, ქართულად შეტანილი ტექსტი ბრაუზერშიც გამოჩნდეს ქართულად. UTF-8 კოდირების სისტემა. Save.
შევინახეთ, შენახულია ჩვენი კოდი. ეხლა შეგვიძლია დავათვალიეროთ ბრაუზერში. აქ ხედავთ საკხალდე HTML, თავიდან გამოვიძახე. შექმნილია და აქ არის my page. გამოვიძახოთ. დაველოდოთ, გაიხსნება ბრაუზერში. როგორც ხედავთ, title-ში შეწერილი ინფორმაცია ჩემი პირველი ვებგვერდის სათაურის ველში გამოჩნდა. გვაქვს პირველი დონის სათაური და ორი აბზაცი. ეს ჩემი პირველი ვებგვერდია და მე ვსწავლობ ქალაქ თბილისის 51 საჯარო სკოლაში. მოდი ჩავიტანოთ ცვლილება კოდში. როგორ გამოვიძახოთ კოდი? ამისათვის გამოვიძახოთ კონტექსტური მენიუ ამ ფაილის. ავირჩიოთ ბრძანება OpenVIS და რა თქმა უნდა Notepad-ი. პროგრამა Notepad. როგორც ხედავთ, კოდი გაიხსნა, ეკრანზეა კოდი. შევიტანოთ შემდეგი ცვლილება. განვიხილოთ რამოდენიმე ატრიბუტი. Body tag-ის ატრიბუტი, ეს არის ერთ-ერთი ატრიბუტი WebGuard-ის ფონის ფერის შეცვლა. BG color. მაგალითად green. WebGuard-ის ტექსტის ფერი შევცვალოთ, მივანიჭოთ ნიშნულობა white, თეთრი. როგორც ხედავთ, ატრიბუტი BG color და text, ეს ორი ატრიბუტი იწერება აი ამ ნიშნამდე, მეტობა და ორივე როგორც BG color-ი ასე ტექსტი, body tag-ის ატრიბუტებია. ერთი ცვლილება ესე იგი ჩვენ შევიტანეთ. WebGuard-ის ფონის ფერი შევცვალეთ და ტექსტის ფერი შევცვალეთ. ასე შევიტანოთ შემდეგი ცვლილება. ტექსტი სათაური მე-6 კლასის მოსწავლის WebGuard-ი მოვათავსოთ ტრიკონის ცენტრში. არსებობს ასეთი ატრიბუტი, H1 ტეგის ატრიბუტი. Align center. შესაბამის ადგილას იწერება, როგორც ხედავთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი სათაური მე-6 კლასის მოსწავლის WebGuard-ი ბრაუზერში გამოჩნდება ტრიკონის ცენტრში. და კიდევ ერთი ცვლილება შევიტანოთ. სათაურამდე, ანუ body tag-ის შემდეგ ჩავსვათ მორბენალი ტრიკონი. ძალიან საინტერესო ტეგია. MerQ ასე იწერება და შევიტანოთ ასეთი ტექსტი. ქალაქ თბილისის 51 საჯარო სკოლა. და რა თქმა უნდა, უნდა დავხუროთ ტეგი MerQ. მორბენალის ტრიკონის ტეგი. როგორც ხედავთ, გვაქვს სათაური H1, მე-6 კლასის მოსწავლის WebGuard-ი და ჩავსვათ ჰორიზონტალური ხაზი. სათაურის შემდეგ. ჰორიზონტალური ხაზის ტეგია horizontal row HR. ამ ტექსს არ გააჩნია დახურვის ტეგი. ეხლა შეგვიძლია შევინახოთ შეტანილი ცვლილება ბრძანებით file save. ცვლილება შენახულია. კოდი შეგვიძლია დავხუროთ და ბრაუზერში დავათვალიეროთ ჩვენი WebGuard-ი. როგორც ხედავთ, ფონის ფერი შეცვლილია, ტექსტის ფერი თეთრია, ფონის ფერი მწვანეა. მორბენალი ტრიკონი გვაქვს. ჰორიზონტალური ხაზი. სათაური და ორი აბზაცი. დღეისთვის სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.